დებით აქ პატარა ის იყო რა, უცბად ავტობაიზე ვარმობზე შემთხვევით დაეჭირა ჩვენ კამერამენს გართობის დროს და ანუ მაპის განხილვა, რაუნდის განხილვა ქონდა ისე, აქ პატარა. რაზეც განხილვა, საინტერესო იყო იქ სეივის მომენტზე, დაინტერესა ჩვენი კამერამენი. დაიწყო დანა, რომელსაც დათმობენ თავისთავად, იმიტომ მაპი კი ვარცდები ხა, არ ვიცი ვისი არის, მგონი მაპი კი არის მილენიუმის ეს. არ თმობენ დანას. ეს არის დანამ დაეთმოთ აქ. საიტებს გადავაგდებიან. მილენიუმი იწყებს სიტიდან. და ნახოთ, ნუ ბევრი რაუნდი ვიხილეთ. პირველ მომში და იმედი აქაც ძალიან ბევრი რაუნდი. საინტერესო იყო იქ პატრა ხაროზები იყო, პატრა შეცდომები იყო, მაგრამ ნახოთ ახლა როგორ გამოსწრებენ, ყოფს როგორ ზამენ. კამერამენი ერთობა. განიხლა საით შეიძლება წავიდნენ, ეხლა სიტიდან საით შეიძლება დავიდნენ კეიში. რა საინტერესო ფაქტია. აი თურმე ორ მხარეს მესამე მხარე შეიძლება არ დაგვაუწყდეს მიდლი. კი, მესამე მხარესაც შეძლებიათ. კამერამ მონიშნე, აბა რას ფიქრობს, რამე პოზიციას შოუთოს პისტოლეტ რაუნდზე პირველი. და აი აქ უკვე გაიცვალ. ეის თამაშებენ. ხო. საინტერესოა, ნახოთ. ეის სპლიტი ჩერეს კარების ხრიდან და ბუსტით. კაი, კამერამის პირადი აზრია ეს. საინტერესოა. ძალიან საინტერესოა, იმიტომ რომ კაცის დატოვება შეიძლება იქ მართლაც ლარკზე და შემდეგ გაათამაშოს მიდლი. და ახლა მართლა ესე რომ გაათამაშოს საინტერესო იქნება. საერთოდ მართლა. აი, ორი კაცი ბუსზე მიდლის, სტანდარტულად ითამაშებენ როგორც ჩანს ორი მიდლი, ბომბი შედის ნენელა, მეინის ხარეს, რატი უყურეს მიდლს. აქ ძალიან წყნარად თამაშობენ. უკვე ინფორმაცია, ავი. გოდიშით აქ ასრიალ და აქ რამენო დავაპინოთ ჩვენ მე შემდეგ თუ არის ხელს ჩვენო მიკროფონმა. აქ უკვე ორმა კაცმა გაფუშა ინფორმაცია სრული არის, რომ არავინ არ არის ბის ხარეს და ეს იქნება ეი. ზურგში უკვე პლასტიკს ეკლავს ერთს. მეორეს კავა იკლავს. დათის -1 და 3-4-ზიანი დარჩენილები ნიუ-იორკის აქვს 30. ლოკი ბუსტი არ თუ ისე მე არ ამგონია სწორი ამ მომენტში არანაირად არ არის სწორი გამართლებული არა ლოკი ბუსტი. ჯობია დადგე, ახლა მანძილზე მოუშვა და დახოცო. საინტერესო რაღაცა იყო ლოკი ბუსტი, ანუ კაცი მოკლული ყავდათ USB-იანი თავისთავად სიტი რომელიც მოკლეს შეიძლება და იმის USB-ს აღება და მე უკვე USB-თ გაპიკვა ეგეთი აგრესიულად რომ მოეპოვებინათ კიდე ერთი კაცის უპირატესობა, მაგრამ ფიქრობ ლოგით ყოველთვის წითელი დატოვა. კი, ახლოდან ითამაშო ხალხი, იმიტომ კონკრეტულად არაფრად გამოსადეგარი არ არის, ეს არ არის პირდაპირ ვთქვათ. ძალიან საზზორობაა რა. და მილენიუმის ერთი ძალიან მძლავრი იარაღი, იმიტომ რომ პროგრამაზე შეიძლება უბრალოდ ირბინო და სპამო და ისე იხოცავ. იქითკენ ორი M4 გვაქვს მილენიუმის ხარეს, ერთი UMP და ორი MP7. და იქ ძალიან აქტიური აგრესიული გამოსვლა, ტრიპკილი შეიძლება ვიხილოთ, ბრავო, მეოთხე კაცის მოკვლა შეეძლო, მაგრამ ნუ აღარ გქონდა ტყუები, ამდენი უკვე კრეიზის ქონდა გაფლეშილი, აქ უკვე -1 რატის მხრიდან და გენსკის აქვს 38 HP, 4 ერთზე არიან დარჩენილები, გენსკი ცდილობს აქ და აი აქ შეიძლება დაინახოს და არა უკვე ინფორმაცია ქონდა კრეიზისაც და ნუ ყველას ხელგუნს და კავაი მარტივად გაუსწორდა გენსკის და მეორე რაუნდი უკვე მილენიუმის მხრიდან. პლასტიქსამ გადაწყვიტა ახლო კონტაქტში იყო. პლასტიქსამ გადაწყვიტა ახლო თამაში ბიზე მიდლზე პისტოლეტების წინააღმდეგ გლოკების იცოდა რომ გლოკები იქნებოდა იმიტომ რომ შემდეგი ბაიკ უნდა ყოფილიყო მაგრამ აქ სურპრიზი რომ შემოეთავაზებინა უკვე perfect 5 და 1-2 ტეკნაინი გამოსულიყო მიდლზე პლასტიქსა ესე მარტივად ვერ დახოცავდა კიდევ ერთი აგრესიული თამაში ბუსტი იქნება აუცილებლად ელონა მოკვდეს წესით არა ჩამოხდა უკან ჩამოხდა და ნელ-ნელა იხევს უკვე მეორე მხრიდან უვლის ასე ვთქვათ თუ უკან დაიხია არა უკან გადაიხია ბიჭო კროსფაირი მოატ კროსი გააკეთეს ახლა ერთმანეთის დაზღვევაზე ითამაშებენ ვენტებისკენ შევიდა ერთი პირსკი არის ბუსზე უბრალოდ ჩეკავს კონექტორს და white box გადაყრები სახიფათო ჯერჯერობით არაფერი არ ხდება ნიანია კონტროლერს ბისარკა და საქჩიჩი ჩეკავს უკვე პლენს ნენელა მანქანისკენ გაიხდება უკან მანქანის კონტაქტი ექნება დაინახა მოწინააღმდეგე ნუ კარგად ვერ დაუნახავს როგორც აღმოჩნდა კავის -1 და პლუსის -1 ბრავო გადაყრებით აღარა აქვთ ნორმალური ცოტა გავერთოთ
და ნუ დათის აქ -7 ახლა ვეღარც ითამაშებს აქ უკვე პინკავა ითამაშებს შეგაწინაურდე ვოლფი კაცი თავზე ახტება ლოკაცია დარჩენილი გენოა ძალიან ხო ნუ თავისი ავოპეთი კი გაისროლა და აქ გაუჭირდება ახლა გადარჩენა ჯამპით აპირებდა ხო მოიბიჯო ავოპეს მოიპოვეს და კავაის წინა მილენიუმის 3-0 ბაი რაუნდის წინააღმდეგ ძალიან მარტივად გაათამაშეს ყველაფერი იქ თითო კაცი გაიხსნა საბოლოოდ ისე აღმოჩნდა და ეს ყველაფერი დამთავრდა მათთვის მარტივესად და კავაი უკვე მეორე მაპია ლიდერობს პლასოსთან ერთად კავაი და პლასტექს სამთავარი კი ჰიტმენები მილენიუმის ხარეს და იქ ისევ ტისხარი გადადის აქტიურად კავაის -1 თვითონაც თოკა კარგი დაზევა ჩიჩისგან აქ -3 პლასოს აბკილი და ნუ ძალიან სწრაფი პროცესი ბიჭების და კარგი საპორტი უკვე პლასტექსა დროულად შემოვიდა ზურგში აკეთებს კარგ მინუსებს იქიდან უკვე მეორე კრეიზის ეხმარებოდა და მეოთხე ძალიან სწრაფი მოგებული რაუნდი ვიტყოდი ნუ დახონძულები არიან ახლა მილენიუმის გუნდი ერთი AWP რა თქმა უნდა ისევ კავაის უკავია და მოწინააღმდეგეებში ორი AWP თორსები სამი კალაშნიკოვი პერფექტ აივის მხარეს აქ ნეონს აქვს ფლეში გადაყრევი მიმდინარეობს და ვოლფიკას -1 დათიზე აგრესია იყო უკვე სკიკიზე და კარგი აქ სამი კაცის წინააღმდეგ მოუწევს თამაში სამი კაცის წინააღმდეგ მოუწევს თამაში ვოლფიკას და თამაშობთ ნელა და კი და ვოლფიკას -1 ვოლფიქს უკვე -2 ვოლფიქს -1 აქ -3 ვოლფიკასგან ბრავო კარგი თამაში შეუძლია გაგრძელოს რატის -1 რატიც უკვე მოკვდა გენსკის AWP-ი გენო ისევ სნაიპერით შეუძლებელი თეი მილენიუმის წინააღმდეგ და შეუძლებელი გენო ბოლოკაცის სნაიპერი აქ ხარ მოხდება გაგრძელება ხო მილენიუმი ლიდერობს ძალიან კარგად აქ მილენიუმი მეოთხე რაუნდია არა მესამე რაუნდია უკვე იგივე ტაქტიკით აგრძელებს კავაის AWP უკავია და თამაშობენ ბიჭები არანაირად მეტ დახარჯვის გარეშე უბრალოდ აქა-იქა ერთი ორ პოზიციას კარგად უკავენ და აქ ვოლფიკმა ძალიან კარგად გაცხრილა აქ სმოუკი ნეიდები პლასტექსას და ვოლფიკას ძალიან კარგი გასროლილი ნეიდები სამქულიანი -2 უკვე ვოლფიკმა ნუ 35 წამი იყო გასული და ვოლფიკმა უკვე -3 დადო კავაის AWP და რატის -1 და ნუ მე რამდენი რაუნდი უკვე მარტო რჩება თამამეს ნიონი არის დარჩენილი დეზერტირით თავისი და ნუ აქ ხო უნდა ეცადოს რა თქმა უნდა მაგრამ არ გამომართლა რატი და ნუ თავისი სტატისტიკა რატი ძველ დროს უბრუნდება ნენელა ისე ტოპისკენ მიიწევს და სურვილი აქ დიდი როგორ ჩანს აქ უკვე შეიძლება მოიმოქმედოს რამე პერფექტ ფაილმა გუნდის ნეიმთაგი თამაშობს თან ბოლო ნახოთ როგორ დაბრუნდება მილენიუმი ისევ ლიდერების სიაში ნახოთ პრესის უკავია AWP 4 კალაშნიკოვი აქ ძალიან კარგი ფლეში ორი კაცი აგრესიულად თამაშობდა მეინზე მაგრამ არავინ არ გამოდაენახა მათ გენოსლევდა გაეცხრა კიდევ ერთი კაცი და თისკის ჩიჩის -1 აქ რატიმ დაასბრია როგორც ხედავთ პლასო და -1 მისგანაც პირსკის ძალიან კარგი გასვლა ნახოთ როგორ გაგრძელდება 4 კაცის წინააღმდეგ მოუწევს თამაში რატის -1 აქ ნეიონგს მოუკლავს ვოლფიკა როგორც ხედავთ და 2 კაცის წინააღმდეგ მოუწია თამაში რატის და ვერაფერს ვერ გახდა აი შეიძლება ახლოს არიან წამოღება კავაის შესანიშნავი AWP მეორე კაცის მოკლა შეიძლება მაგრამ გენოს წინააღმდეგ დუელში არ გაუმართლა შეიძლება იფას ერთი ნუ არა ერთი აციო და აღარაპატია უკვე გენსკიმ რეაქციაში გენო ფაქტე დაასრო. გენო ნენელა AWP-ზე კარგად გახურდა. წინა რაუნდებში, წინა მაპში ძალიან კარგად ისროლა ერთ-ერთი რაუნდში. ნახოთ, თამაში უნდა დაბრუნდეს Perfect 5-ი, არ გვინდა ჩვენ არ გვაქვს სურვილი ესეთი ძალიან მარტივი და სამწუხარო დასასრული იყოს. ნუ არა არც ვფიქრობ ეს ის ანგარიშია, სადაც კამბექი პლასტექსას მინუს უკვე პირსკიზე. ეიზე კარგი. 23 ისევე იგივე გაიმეორეს მეინში, როგორც ხედავ. ფლეშის ქვეშ უბრალოდ აგრესიულად გავიდა ერთი კაცი, მინუს აკეთებს და გამოვიდა უკან. აქ კარების გაცხრილვა იყო ნელ-ნელა უახლოვდება. რატი ჩეკავს მეინს? კი. ჯამპით და ჯეჯობით კარები გაიხსნა. გენო ცხრილავს კედელს და ჩიჩის მინუსი ვოლფიკაზე.
კარგია 4-4 არიან დარჩენილები, მაგრამ პლასტოს აქვს დაბალი HP, აქ უკნიდან რატი დაბლ კილი შეიძლება ტრიპლი შემოგთავაზოს, მაგრამ ტყვეებიც არ ეყოფოდა აქ და ვერც გადაიტანა ასე ვთქვათ. გენო ვერ პლანტავს რომს ხაზი ცოტა მარჯვნივ გენო, ცოტა მარჯვნივ. აქ საინტერესო მომენტი იყო ძალიან, ხო და უკვე გენსკი კარგი გასვლა გენსკისგან მოლოტოვი აგდია, ისე ვერ გადის გენსკი 2-2-ზე არიან დარჩენილები, გენსკის აქვს 21 და ბომბი დაიდო უკვე გენსკის 21 HP უნდა აღინიშნოს და კავაი შეიძლება თუ პირველ კაცი დაინახავ მას ამ რეთეკის გამოხებას, მაგრამ აი შეიძლება აქ დაინახოს, აი დაინახა უკვე მოწინააღმდეგე, აქვს უკვე ინფორმაცია და გენსკი დუელში ისე ვაჯობა კავაის. გენოზე იყო, გენო რო წითელი იყო, ამაზე მგონი ინფორმაცია ნოქონოდა. შეიძლება გაეთამაშებდნენ უბრალოდ რიფლით, რომელიც M4 ეგდო იქვე, დროთა იყო, მაგრამ თან იყო უკვე მასზე ინფორმაცია, დაიწვა რომ ის შორტზე ამოდიოდა. მაგრამ გადაწყვეტა უბრალოდ თავის სნაიპერით -1 გაეკეთებინა, შეიძლება არც ცოტა რო ეთქვა გენო, მაგრამ სნაიპერით გენო თამაშს ხო? არ ვიცი რა გადაწყვეტა იყო ახლა აქ. ვერ მივხვდი უბრალოდ რა ცდილობდნენ. თავისთავად გაიფლეშა. კარგად თამაშა რატიმ, აღნიშნოს, კარგი -2 გააკეთა. მესამე კაცი უბრალოდ გენო დროულად გამოვიდა სნაიპერით დასლია მას. აქ რო რიფლი ყოფილი იყოს, ცოტა შეიძლება გაჭიროებოდა და რატის -3 დაედო უკვე. იონის ხრილას აქ ფორკლიფტის ხარეს. და ბომბი აქ -1 გაიცვალა ჩიჩი დააზღვია. პასტექსას კარგი აგრესია მიდზე. და დანაკლისი უკვე აქ რატი მოკვდა ნეიონის მიერ 3-3-ზე არის დარჩენილები კრეიზის კარგი გასვლა მოწინააღმდეგის ხარეს და აქ უკვე გენსკი მერამდე თამაშობს 1-1-ზე კარგად თავისი ავეპეთი 2-2-ზე არიან უკვე დადებს აუცილებლად ბომბს მithumets 1 წუთი არის დარჩენილი გენ უკვე შიგნით შეიწია ბომბის დასადებად დეფოლტზე შევიდა ბოლომდე უკვე ხელს აქ ზურში დაალდა და კიდე ერთხელ ყვილ არ დავკარგო ბარემ დაიდოს კარგად აი კავაი ისევ დარჩა კავაი 1-1-ზე გენოსთან მე ნახოთ მესამე დუელი შეიძლება ვიხილოთ უკვე მესამე რაუნდი ზედიზედ სმოუკი გადააგდო ხო ფლეში გადააგდო შემშალ ბოდიშით და ნახოთ როგორ დამთავრდება მესამე ზედიზედ რაუნდი უკვე კავაისა და გენსკის დუელი და ისევ გენო კარგი მოიგო კარგად განაინაცვლა უკვე ფორკლიფტისკენ ნელამ 7 წყნარად კავაი ელოდებოდა მას უკვე ცოტა სხვა კუთხეზე ინტუიცია მუკანახა როგორ ჩანს ეგონა რომ გენო აზრობდა წითელს და აგრესიას ითამაშებდა მაგრამ პირიქით ძალიან პასივი დაიჭირა წავიდა ძალიან წყნარად 7-ად მარჯვენა კუთხეზე გაიწია კავაის მხრიდან და სმოუკის ქვეშიდან გამოჩენილი კავაი როგორც კი გამოუჩნდა თუ არა მის ეკრანზე გააკეთა ძალიან მარტივი მინუსი ეხლა perfect five ხუთი წამი perfect five ბრუნდება ნელ-ნელა თამაში რაც კარგია უკვე პისტოლ რაუნდზე გაუშვეს მილენიუმი ამ რაუნდის აღების შემთხვევაში 6-4 რომელზეც მე მოუწევს ისევ კიდე ერთი პისტოლეტი. კავაი ძალიან კარგი გასვლა დათის ბრავო ძალიან კარგი ჰედშოტი იყო. გამიკვირდა ეხლა თავის დეზერტირით ბრავო კარგად გაისვლა. ვინმე მყვა დამიწერეთ შეიძლება. აქ აქტიური გამოსვლა ეხლა ნეიონი შემოუტრიალდა რატის მშვენივრად პლასტო ნეიონის დაბლ კილი უნდა აღნიშნოთ აუცილებლად 2-20-ზე არიან დარჩენილები კრეიზის კარგი გასვლა ძალიან კარგი პერფორმანსებს თავაზობენ მოთამაშეები აქ სმოუკი ვერ ხედავს მოწინააღმდეგეს კავაის კარგი თამაში დაბლ კილი ნახოთ როგორ გაგრძელდება და გენსკი არ ფატიგავს გენო კრეიზის წინააღმდეგ გენოსა აქ ავეპ კარგი სმოუკი კრეიზისგან გადის აქ და ბრავო კარგი თამაში ძალიან კრეიზის არ გაუმართლა იმიტომ რომ უბრალოდ 30 ქონდა HP და აქ ფეიკიცა და ბომბის აღებაზე მაგრამ არ დაჩქარდა კრეიზი არ დაფეიკა ესე ვთქვათ ფეიკი კარგი გამოვიდა უბრალოდ მართლა არ უკვე მინუსი იყო ეს რომ 30 HP პისტოლეტი ერთ-ერთი დიმეიჯის პისტოლეტებით ერთმანეთს შეხვდნენ და გენომ დაძლია იმით რომ მას ჰქონდა დაბალი HP. თავისი გამოიღო აქ უკვე ერთი სნაიპერი მოწინააღმდეგე გუნდებში 4 კალაშნიკოვი და ნახოთ აქ აქტიური გამოსვლა იქნება თუ არა ну ისრიან ეხლა ერთონიზე პისკის გასროლა ბრავო კარგი იყო ეხლა ახოს მიიწია მოულოდნელად უკვე შევა სმოუკში სავარაუდოდ აუცილებლად აქ გენსკის -1 უნდა აღინიშნოს რატი პირსკი 3-4-ზე არიან დარჩენილები HP-ს აქ ნახეთ ჩიჩის რა გამოსვლა ქონდა ბრავო ნეიონის -1-იც უნდა აღინიშნოს 1-4-ზე არიან დარჩენილები უშანსოდ არის ვოლფიკი გადარჩება თუ არა დავაკვირდეთ ეხლა გაუჭირდება რა თქმა უნდა კიდევ ერთი კარგი გასვლა მე რამდენად ამ რაუნდში ბრავო და ჩიჩი საოცარი პერფორმანსი ორი კაცი თავისი კალაშნიკოვით
ვთქვით, ბრავო რა უნდა ითქვას, არ ვიცი. შემდეგ მე რამდენი მეორე პისტოლ რაუნდი მილენიუმის მხრიდან და აი კამბექიც ვიხილეთ 6-5 უკვე ეს აღარაფერს აღარ ნიშნავს ერთ რაუნდიანი განსხვავება მოწინააღმდეგე გუნდებს შორის და კარგი მინუსი უნდა შევამჩნიოთ ის რომ MBK-ის მხარეს კაცი, ქვადის კაცი მოკდა კედელში, რომელსაც სპამობდა გენო. რაუნდის დასაწყისთანავე დაიწყო, ნელ-ნელა დაიწყო მან სპამი მეინიდან მოყოლებული ეს როლას გაიწია ბოლოს მივიდა კედლამდე და კაცი ბოლოს ერთ-ერთ ტყიას დაეჯახა. ან ტყია დაეჯახა კაცს. ეგაც ამპერეკით. ვერ ვთქვი მაგას ვერ ეხლა დარწმუნებს როგორ თქვა. ის კაი კითხვა. ტყია ეჯახება კაცს თუ კაცი ეჯახება ტყიას. ნუ გააჩი. რაღაცა ტყია ეჯახება კაცს. მოდი შევჩერდეთ ამაზე. ის ის მცირე ოდენი გაკვეთილი და პაუზა. პაუზა გვაქვს აქ პაუზა თავისთავად მოსაოდნელი იყო, იმიტომ მილენიუმმა დაკარგა ძალიან ბევრი რაუნდი. რაუნდი აიღეს ძალიან კარგად უკვე. ხო? კი, 5-ვე რაუნდი. 5 რაუნდიანი სტრიკი აქვს, რომელიც აიღო ძალიან კარგად, პერფექტმა. 5-ვე კილებით, ანუ კი, ყველაფერი ბომბის აფეთქების გარეშე, მართალი ერთი რაუნდში იყო ისეთი სიტუაცია, რომ აი როგორც ჩვენ კამერამენმა გვანახა, რომ დარჩა ორი კაცი ცოცხალი და დარჩა ერთ დუელი მოიგო მე ერთი რაუნდში გენომ, ამის კი, სხვათა შორის გენო მოიგო 3 ჯერზე. ორი რაუნდი ერთ-ერთზე, ბოდიში ორი რაუნდი დუელისზე წაგებული. ვოლფიკასთან. თუ არა, კავაისთან ბოდიშით, კავაისთან იყო ორივე დუელი. ვარწდებით კი. სწორედ მოხდა ერთ-ერთი იყო კრეიზი, არა, ერთ-ერთი კრეიზისთან იყო ერთ-ერთი დუელი და ერთ-ერთი დუელი კავაისთან როგორც ჩვენ გავსოს. მე კრეიზი დუელი მახსოვს. და ნახოთ ახლა რა შემოგთავაზებენ მილენიუმი რა შეძლიან. ის შეიძლება როგორ ფიქრობ, ანუ ესეთი გამოკვეთილი აქტიური ან პასიური თამაში არც ერთი გუნდის მხრიდან იყო მომენტები, რომელსაც რასაც აკეთებდა მილენიუმი, რასაც გვთავაზებდა მილენიუმი ბოლო 3 რაუნდის შემდეგ, ბაი რაუნდის შემოგთავაზეს, მე კიდე ერთ ბაი რაუნდის წინააღმდეგ შემოგთავაზა, რომელიც ამოიღეს, მე პიკავდა ორი კაცი ერთდროულად ერთ პოზიციას, იღებდნენ პირველ კილს, გამოდიოდნენ advantage-ით უკვე 5-4-ზე რჩებოდნენ და მე უკვე წყნარად იდგნენ პოზიციებზე, მშვიდად თავისთვის default-ს იჭერდნენ და ბოლომდე აკონტროლებდნენ ამ სიტუაციას. პლუს პასტექსა ძალიან კარგად თამაშობდა მიდზე, რაც აღინიშნა Perk-5-ის ანგარიშზე, რაც ამოიღო ძალიან ბევრი მინუს აკეთებდა პასტექსა. და შემდგომ უკვე ეს ყველაფერი გაანალიზა როგორც ჩანს P5-ის მოთამაშეებმა გაანალიზეს და აღარ აპირებდნენ, აღარ გადიოდნენ მიდზე ისე უაზროდ არ ყვდებოდნენ მისზე, არ აძლევდნენ იმის საშუალებას, რომ პლასტექსას ეხოცავა, არ აძლევდნენ იმის საშუალებას, რომ კავაისა ეხო ზედმეტი კილები, გადიოდნენ უკვე პლენტზე, წყნარად, შვიდად ათამაშებდნენ პლენტის როტეიტს. ერთი კაცი თამაშობდა მიდზე, რომელიც იტყუებდა იმ მიდლის კაცს ბოლომდე იტოვებდა. აი, ნეიონის მინუსი ვოლფიკამ დააზღვია, ნუ გამოვიდა, შეიძლებოდა გვენახა ვოლფიკას -1, მაგრამ 3-3 დარჩენილები. ნუ ორი კაცი გაიცვალა, ეხლა მოწინააღმდეგე თიმებს შორის. ინფორმაცია აქვს, რომ ეიზე იყვნენ ბლომად რაოდენობით მოთამაშეები იყვნენ ეიზე და ეგრევე დროულად ჩქარეს შევიდნენ ბიზე. ბიზ გაჩიკავს ეხლა ბიპლენს გაჩიკავს ჩიჩი. მალევე და პლენტს წავიდა უკვე. პლენტი არ ვენტების ხარეს. და ერთი კაცია სიტიზე. ერთი კაცი მოულის ვენტების ხარეს და მეორე სიტის მიიწია. მე რატოღაც ჰევენსკენ ავიდა, მაგრამ მოკლედ დაინახეთ ყო გადაიფიქრეს. დათი არის 18 HP-ზე, რაც უნდა აღინიშნოს, ფრთხილ თამაში მოუწევს. ის პისტოლეტების ნაოდე. და აი -1 უკვე დათის თავის 18 HP-ით და 2-3-იან დარჩენილები ნახოთ რა შემოთავაზებენ, აუცილებლად უნდა გადავიდნენ, ხა დასაკარგი ალბათ არაფერი არ აქვთ, აუცილებლად უნდა გადავიდნენ და ეცადონ, მაგრამ დროც არ არის პრინციპში დარჩენილი. ძალიან კარგი გასვლა კრეიზის მხრიდან, ბრავო, დეზერტირით. ერთი ოზენა დარჩენილები გავლენ რა თქმა უნდა ბომბი აქვს. კრეიზის მინუსი კიდე ერთი დათიზე. ორი ერთ გენომ დაასეივა თავისთავად, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი არ არის გუნდისთვის. დიდი პრობლემა მათთვის არ არის, იმიტომ გენოს აქვს 8000, მეორე ჩიჩის ქონდა 6000 და შესყიდვის პრობლემა არ შეექმნებათ არანაირად. ერთი დროფიც გაკეთდებოდა, რამე რო ყოფილიყო და ყველაფერს კარგად გააკეთებდნენ. აქ უკვე გვაქვს სნაიპერი კავაის ხელში, რომელიც რავი, ამ კითხვას ძალიან კარგად იცის. არნა პრობლემას არ ექცნის არაფერს. და ანალოგიურ შეიძლება კარგი გაცხრილა კედლის. ნახევარი დაუტოვეს პასტექსას. პასტექსაზე ეხა ინფორმაცია არ ვიცი, მაგრამ გაიჩეკება მან სავარაუდოდ. და აი ერთი კაცი კავაი ნეიონი -1 და ნე ელოდებოდა მეინზე ისო გავაკეთებ მინუსო, რაც წინაზე გააკეთა ორჯერ, მაგრამ ამჯერ იქ პისტოლეტი არ დახვდა მას და დახვდა სნაიპერი. ეს ცოტა შვიდად უნდა ეთამაშეთ, უფრო ძალიან იჩხარეს მე მგონი. აქ ფეიკი წავა A-ზე და ბიჭები გადაინაცვლებენ B-ს ხარეს ნენელა.
აი ჩიჩის კარგი მინუსი მინუსი პლასტოზე პლასტექსაზე 4 არიან უკვე დაჩენილები. პლასტექსამ გაატარა ჩიჩი საერთოდ, ბოლო ჩიჩი შემოუტრიალდა უბრალოდ. ნახოთ მიდლია იღეს ხავკა წყანა თამაშობენ, დრო აქვს 1 წუთი აქვს წინ, ძალიან ბევრი რამის გაკეთება შეუძლიათ. შვიდად უნდა ითამაშონ, აიღონ ინფორმაცია სად დგას ეს კაცი მინუსით, ანუ ერთი კაცი სად იცავს. რა მომჩი ერთი კაცი არც დაიცავს და ორი კაცი დგას ბიზ ორი კაცი ეზე, რომელიც არის ერთ-ერთი ზე ნახოთ რას მოიმოქმედებს. ნუ ახლოს არის მოკლასა და ასე მინუს აკეთებს დათიზე. კი. და ნუ ვოლფიკასა double HP, crazy double kill, bravo, კარგად ითამაშა. აქ მინუს ამი შეეძლო დაედო, მაგრამ ჩიჩი თამაშობს. კარგად ისვრის, კავაის უკვე -1, გესკის და double HP და bravo, კარგად თამაშობს. კარგი თამაში უნდა აღინიშნოს აქ უკვე crazy-ს. ორი მინუსი გააკეთა, საჭირო ორი მინუსი გააკეთა აქ. პირველ მინუსზე მასთან აპატიეს და არანაირ გასვლა არ მოხდა, არ მიაწვნენ პლენს და მიცეს იმის საშუალება პლენზე თავისუფლად ემოძრავა და გაეჩეკა ყველა პოზიცია საცავარაუდო პოზიციები მოწინააღმდეგეების, რომელიც იყო ერთ-ერთი მოკლა ბიმეინში, ბომბიანი და მეორე კაცი იყო უკვე ჩეკერი და ჩიჩიმ ცოტა დააქვიანა ჰეჩოტებზე შესვლა. მე მგონი მაგის ეგ იყო ერთ-ერთი პრობლემა რა. ჰეჩოტზე რო შესულიყო ჩიჩი აღარ იქნებოდა კრეზის იმის საშუალება რომ მეტად უფრო თავისუფლად და თავის გემოზე ემოძრავა პლენზე. აქ -1 ვოლფიკას როგორც ხედავთ და -3 ბრავო კარგი თამაშეს კრეზის -3 კარგი სპრეი ვოლფიკას -2 ბიჭომა კარგად დაიცვეს ბი მარტივად პისტოლეტები ტექნაინებს ძალიან მალე დამთავრდა რაუნდი სრული გადაყრებით ახლა კარგად მომარაგებულები არიან აღწურნენ ბოლომდე და გენსკის სავეპე ვერ ვიტყვი რომ კაი ბაი აქვს ძალიან ისეთი ბაი აქვს Perfect 5 და უნდა გამოიყენონ ახლა მინუსები, გენომ უნდა გაკეთოს ერთი მინუსი მაინც. პლასტექსა მირბინა უკვე ახლოს ბუსთან. ისევ ან დაბლა იჭერს პოზიციას ახლოსზე. სმოუკის გაცხილვა მიდიოდა აქ, პლასტო ელოდება მშვიდად, ნახოთ თუ გადავა შეტევაზე, არ გადადის. კარგი არკადა. და აი მიწოს შეიძლება დაიჭიროს. ზურგში, არა, ზურგში არ იქნება, მაგრამ გადაიფიქრა და უკან წამოვიდა. კი, კი. არა, გენოს ხმა უნდა გაეგო. ხმა იყო აშკარად არ კავაი გამოეცალა დატოვა უბრალოდ ის პოზიცია გენოს თავის ნებაზე მიუშა გენოთ ახლა გენო დაიწყოს მე მგონი ის ხელვას დაინახა აქ უკვე პლასტო მოწინააღმდეგე კონკრეტულად პირსკი ნახოთ როგორ განვითარდება მოვლენები ჩიჩის აქ ნახევარი HP დანარჩენი ნუ აი პლასტოს -1 უკვე პირსკიზე და კავაის -1 ჩიშიზე თავისი AWP-ი 3-5-ზე არიან დარჩენილები არანაირი დანაკლისი მილენიუმის მხარეს გაუჭირდება Perfect 5 ამ თამაშის მოგება ამ რაუნდის მოგება უფრო სწორად და აი კიდევ ერთი -1 რატის მხრიდან და 2-5-ზე არიან დარჩენილები 103 არ ვიცი აი გენსკის გასროლა AWP-ი კავაიზე -1 დაზღვევა რატის მხრიდან და უკვე მარტო არის დარჩენილი ლეონი როგორც ხედავთ გადის მოწინააღმდეგესთან ნახოთ რა მოხდება შეიძლება კარგი გასვლა აქ და არა რატი მაჯობა ფაქტიურად შეიძლება ითქვა დუელში და ნუ მე-9 რაუნდი წამოიღო მილენიუმმა ხედავთ 6 წინამაპისავით იგივენაა ზუსტად იგივენაა გამეორდა ანალოგიური სიტუაცია და 3 რაუნდი ZZ სხვადასხვა გამოიღო პაუზა პაუზამ თავის შედეგი შეჭება სულტად გეთანხმები ყველაფერი მშვიდად წყნარად 3 რაუნდი იგივე გააკეთეს იღებდნენ პირველ მკვლელობას 1-2 აი გააკეთეს კიდევაც გემრიელად პირველი კილი გამოვიდნენ და ადგილობრივ პოზიციებზე მშვიდად წყნარად გაათამაშეს ნუ აქ სანამ შეიცვლიან პოზიციებს რატის თამაში უნდა აღნიშნოთ ძალიან კარგად დგას ეიზე არავის არ ატარებს თითქმის პირველ ორ კაცს მაინც კლავს ერთ კილს მაინც აკეთებს და შემდეგ უკვე აღარ უტოვებს შანსს არანაირს იმიტომ რომ დაზღვევაზე შემოდის უკვე სხვა მოთამაშეები შემოდიან აქ უკვე გადახვეწ კორბუარს კავაი არის 16-ით 15-ით რატი ნიონი არის ეს აქ ბოდიშით პლასტექსა არის 12-ით ვოლფიკა არის 11-ით და კრეიზი არის 11-ით დათი ვერ ჩაერთო თამაში და ვერც პირსკი ტერორებიდან 4 და 3 მკვლელობა აქვს სამწუხაროდ დათი უნდა გააქტიურდეს ცოტა იმიტომ რომ კარგ მინუსებს აკეთებდა მირაში კარგად თამაშობდა კარგი აიმი აქვს ამბის და ნახოთ რა შემოგთავაზა სიტიდან მაინც უკვე დაცვის ხარია და სროლაზე პრობლემა არ ქონდათ ამ ბიჭებს და საინტერესო იქნება ნახოთ დეკოები ისევ მილენიუმის საყვარელი დიკოები გამოიყენეს ლენიმე გადალაგება აქვს ხათ გაშლილები არიან გაფანტულები არიან ელოდებიან ვინაღაცა გამოპიკავს რაც მოხდება კიდევ აი მოხდება კიდევ და გესკის ბრავო აი საუთარ შემოტრიალება ვნახეთ ახლა კრეიზის მიმართულები აღნიშნოთ მოდით
ისე გილოცავთ კომუნიტის წევრებს ყველას, როგორც იქნა გვეღირსა ახალი ოპერაცია და ამ ოპერაციის ერთ-ერთი ახალი ოპერაციის кейსიდან Blueprint USPS-ი საკმაოდ ლამაზი სკინია. მატრიცირებული რაღაცა, მე ბოლოდ რაღაც ნეონური გახრებით აქვს დამატებული სკინები. მოდაში შემოვიდა მგონი და აი -1 კიდევ ერთი 3 ხუძი არიან დარჩენილები ჩიჩის მოუკლავს ყავაი აქ ორი კაცის ირგვლივ არის ვოლფიკა და მოკლა პირსკი მარტივად სადღა გაიხედა აღარ იცოდა მოსწრაფებს პირსკის დაბლ კილი უნდა აღინიშნოს ნეიონი მოკლა და პირსკის -3 კაცი კარგი თამაში ის კი ჩაერთო თამაში კი აი დაბრუნდა ნამდვილად იმოქმედა ეხლა მხარეების შეცვლამ როგორც ჩანს და -3 პირსკის 4-ვე პერტი M4 პირსკის ხელში 3 კილის შემდეგ მან ეგრევე M4 იყიდა full armor-ზე 1-4 ტექ 9 B-ზე იქნება აგრესია სწრაფი თამაში სავარაუდოდ დრას მე მგონი ძალიან კარგი იქნება ამ მომენტში იმიტომ ერთი კაცია პლენზე და ერთი ცხრიანზე აი აქტიური გასვლა პირსკის კარგი გასვლა დაბლ კილი ბრავო კარგად ითამაშა პირსკის ტრიპ კილი შეიძლება საოცრება უიხლოს ნახოთ რა მოხდება მაგრამ კრეიზია რაც ის ამ ყველაფერს კრეიზი შეიძლება დაბლ კილი შემოგთავაზა და შემოვარა აქ პლასტომ ნეიონს და მარტივად მოკლა აღარ იცოდა პლეიომს ნუ აქ ჩიჩის კრეიზი მოუკლავს და პლასტო არის მარტო დარჩენილი ეხლა 4 კაცის ირგვლივ ნახოთ რას გააწყობს გადაყარა ეხლა ბომბი და მოკლავს ალბათ არა ვერ მოკლა დათის კარგი თამაში და აი -5 კი არა და რაუნდი აქ აღნიშნეთ ის რომ ჩიჩი რო შეამჩნიეს ცხრიანზე არ უნდა გაჩერებულიყვნენ ბოლომდე უნდა მიწოლიყვნენ იმიტომ ცხრიანი საშუალება ერთ-ერთი რომ დაგხოცოთ გააკეთოს კილები მენის შემოსასვლელში თუ არა და თუ უნდა რომ კიდე უფრო მეტად დაინახოს მოწინააღმდეგე უნდა გამოვიდეს გარეთ მაქსიმალურად და უკვე გამოჩნდება ტექ 9-თვის უკვე მარტივი მოსაკველი იქნებოდა ტექ 9-ით მაგრამ სამწუხაროდ ბიჭები გაჩერდნენ დაიწყეს ტექ 9 სროლა თავზე აცადა კავაისა და გენსკის დუელი და გენსკი მოიგო მოიგო და ფინალზე არის და აი დაბლკილი დათისა შენთვის არ მიდოდა ძმა სხვას ესროდი სიტუაცია შენ ფოთის უთხოვნად დაიჯახნენ აი ეს ფიზიკის ის კანონი 28-ს ეჯახება ადამიანი გუშინ ფიქრობდი მაგაზე არ იყო გუშინ Team Kill არ ყოფილა გუშინ? არა, ხო, ნამდვილად არის. უნდა აღნიშნოთ, სამრავ მაპში არ ყოფილა Team Kill, საერთოდ აქ მეთქი დღეს იქნებ შეიძლება შემოგთავაზო მიჩება რაღაც საინტერესო. მე დიდი იმედი მაქვს. Team Kill არის აგი რა. ორი კაცი მოკრა თავისიანისგან. თავისთავად ეს არაფერი უბრალოდ შენ ხოლმე არის. და ძლავი კედელს ტრადიციულად 5 კალაშნიკოვი მილენიუმის მხარეს შეიძლება გენსკისა და ბიჭებს არ შეუძლიათ იარაღები. აი -1 კრეიზის და კრეიზის დააზღვიეს როგორც ხედავთ კავაის -1 4-3 არიან დარჩენილები 30 კაცული ორი კაცი ახლა white box-ი აბუსტავს რომ გაპიკოს მე პლენტი მოდიშით აი გამოწეთავიდან ნახეთ ბრავო საოცრება იყო ეხლა ჩიჩი ძალიან კარგად ისვრის კი ანუ მარა ზურგში ყავს კაცი კაცი და ვერაფერს ვერ გახდებოდა რა თქმა უნდა ნეიონი მარტო დარჩა 3 კაცის წინააღმდეგ ნახოთ რა სიზამს აქ ერთ-ერთი ფაქტორი ის იყო რომ კალაშნიკოვის წინააღმდეგ ითამაშეს 4 UMP-ი 4 farm გამი დაიტოვეს გარისკა perfect 5-მა აი ავიდა მოწინააღმდეგის ხელით და რა ნუ კარგად თამაშობს ძალიან კარგად ჩაერთო ახლა ამ თამაში. სროლა აქ ძალიან კარგი როგორც აღნიშნეთ უკვე მერამდენედ მე ახლა შესყიდვა აქ ძალიან კარგი. ჩოლოთ ისე ფული პრობლემა არ აქვს. Perfect 5-ს იყიდა ბოლომდე შეიზყიდეს ყველაფერი ამსოდ გადაყრებიც აქვს თავისუფლ ნედებიან, მოლოტოვიან თავის მოქიან და ფლეშიან და თავისუფლად გენოსხაში სნაიპერული შაშხანა. მაგრამ ვერ ვამართლებ იმისათვის რომ აი ნახეთ გენსკის ნუ არ ვიცი ეხლა AWP რომელსაც ჭირა ხელში ნამდვილად მაგარი ერთი ფრაგი პირიქით მეგონა რომ მოწინააღმდეგეს ეჭირა AWP ისეთი გაისროლა ეხლა ერთი ტყვიით მოკლა ვორტები და -2 უკვე 4-3-ზე მიდის თამაში ნუ არ ვიცი რა სროლა იყო საალ შოკში ვარ უბრალოდ გადაწყვეტა და ჯამპში იყო მე მგონი +300 რაუნდის ბედი შეხტა ტოქსიკზე და თუ არა გაისროლა თითქოს გენო მოკლა გენოს რეაგირებაც არ თქონდა ნუ როგორ უნდა მოაწვა ამაზე რეაგირება როცა ესე ძალიან კარგი საოცარი რეაქცია იყო მართლაც 4-3-ზე არის სიტუაცია აი უკვე 4-2-ზე მარტივი კიდე ერთი კილი როგორც აგეუშლე თავიდან დასწრე შულფიკა ძალიან კარგი აიმერია ძალიან კარგად ისვრის ნელა ბიჭები გადაიწევენ ბიზე და ოფკას -2 არ ვიცი ხო რა უნდა გააკეთოს მენელა ითამაშე მილენიუმი ითამაშეს ახლა ძალიან ნელა არჩქარებენ უაზროდ არ დაიხოცებიან არაპირებენ ახლა ყველა უბრალოდ მიცემ კილები რა თქმა უნდა არა და დრო არის დიდი სმოუკი წავიდა სიტიზე
და გრატი შეხვდება აი გრატოს გაიხედა რა ტიმარ და შეეძლო ტაიმინგები ეგონა უკვე გადასული აი ფისკი მააცილა ერთი ტყვია ნახოთ როგორ გაიცვის მეორე საკაც აცილა და კრეიზი არ პატიობს ამაცილებულ ტყვიას სამი ერთზე არიან დარჩენილები დათი რას მოიმოქმედებს არ ვიცი აი აქ იტყრილება უკვე სმოუკი ორივე მხრიდან HP არ დაკლებია დათიც მაგრამ დააკლა კრეიზის 22 აქ გასროლა და ვოლფიკა კლავს დათის მე სამი მკვლელობა ვოლფიკა შესრულებით კი -3 ვოლფიკა კარგი 엔ტრის ფრაგი მიცა დასაწყისში ვეგრევე რაუნდის პირველ 15 წამშიც შეიძლება ითქვას შეიძლება კი ეგრეც იყო პირველ 15 წამში გააკეთა როთეითი როგორც გააკეთა უბრალოდ დადგნენ პოზიციაზე დადგა გენო ზუმი გახსნა და უცბად ვოლფიკას ტყვია აუ საოცრება იყო მართლა არ ვიცი არ მოვიდა ნიონს აქ რა მოვიდა და აქტიური გადმოსვლა 1 კილი ვოლფიკაგან დაბლ კილი 3 კილი ბრავო მაინც კარგი იყო 5 კაცის წინააღმდეგ ვოლფიკა მითამაშა და 3 კილი დადო 2 კაცი დატოვა მოწინააღმდეგეში აქ დათი კლავს კავაის 3-2-ზე საოცრად ითამაშა ეხლა ძალიან კარგად 5-1-ზე იყო დათი არ კალაშნიკოვი და არმორით რაღაც კურიოზული ფაქტი იყო იმიტომ რამ დასაწყისში ნეონს ქონდა 28 HP რამ ძალიან გამაკვირვა მე ვერ მივხვდი სად მოასწრეს ნეიდი წესდარგით ვერ მოხდებოდა მას და ვერ წესდარგი და ვერ მოხდებოდა ფიზიკურად შეუძლებელი ფაქტი იყო თუმცა დათი გამოვა ბრავო რატის აუნა არ ვიცი კაცო უკვე რა არის ვოლფიკას -3 და დათის 12-9 ნუ აი ესეც შეიძლება ითქვას ტყვიას დაჯახებული კაცი იყო 12-9 ძალიან კარგად არის გათამაშებული ხა ყველაფერი ისევე პისტოლ რაუნდზე შეეცადნენ ახლა პისტოლეტით პეროს 50-ებით გაკეთებას რამდენი მინუსის და დივაის აღებას და იყო ფუში ბის მაგრამ კარგად დახვდა იქ სამი კაცი მიიღო ეს და პრობლემა ერთ-ერთი შექმნა მარტო დათიმ რომელსაც ჰქონდა არმორი და მამაც გამოიწვია კიდევაც სიკვდილი აქ ვოლფიკას -1 ჩიჩიზე ნახეთ და ვოლფიკას დაპლასოს ნახევარი HP. მოლოტოვი წავიდა ვენტების ხარეს, კვენტები მიდლის აღება შეესწებიან. ფლეში ზუგს უკან დააგდო, რატომ კარგად აიღეს ბიჭო მიდლი. მოლოტოვ ნეიდი წავიდა უკვე ვენტებში კიდე ერთი. ეს ყველაფერი მიდლის აღებისას სპლიტი წამოვიდა ის სწრაფი. ნუ ააცილა და პლასტო, მაგრამ ძალიან კარგად შევიდნენ. უკვე დრო ეგრევე სწრაფი მიდლის აღება, ორი კაცით გადროულად გამოვიდნენ, სამი კაცი მეინდა შემოდის. და ნუ აქ არა. ასღოს უკვე შორტის ორი კაცი თავის ნეიდებით პლუს როლით შანსი არ მისცეს არანაირი უბრალოდ პერსპექტივას რამენაირად განზრეული იყვნენ პლენზე. არანაირი საშუალება არ ქონდათ იმის რომ ერთი კაცი მაინც გაეპიკათ, საითაც არ უნდა გამოცულიყვნენ კაცი ყავდათ. დაიხოცა ორი კაცი ზურგში. ვოლფიკა არ დაჩენილი 1 HP-ით, ცოცხალი. 9-12-9. შეიძლება ნიონი ხა M4-ის დასეივებას. რა თქმა უნდა. ნახოთ ხა ნუ მარტივი იქნება ხა ხმა ესმის ნეიონს მოწინააღმდეგის თან ვოლფიკა არის თავისი 1 HP-ით, მაგრამ კარგი პოზიცია დაიჭირა უკვე ვოლფიკამაც არ მოკვდება არავინ. დამთავრდა რაუნდი. მე-13 რაუნდზე მე-13 რაუნდი მოიგო უკვე მილენიუმმა 20, მე-3 რაუნდზე გადავედით 13-9. სეტი შედეგია 5 კალაშნიკოვი ისევ მილენიუმის მხარეს. აპს რო გადავხედოთ ZZ რამდენი რაუნდი მოიგეს? ხო, ნუ აი 4 რაუნდი მოიგეს ZZ მილენიუმ 4 რაუნდი. კი. აპს შემდეგ 4 რაუნდი აიღეს. თან ძალიან დიდი უპირატესობებით. კი, აქტიური აგრესიული თამაში, რამაც შედეგი გამოიღო ფაქტია. ხო, გადაჭა 5 კაცი ცოცხალი და ბომბი აფეთქეს თან. ნუ გადახედეთ. ყველაფერი ბაი რაუნდის ნაუ. ნუ ზურგში დაადგა აქ ახლა რატის და დაასრულეს ჩიჩის და რატის ხო არასდროს და უკვე -2 4-3 წინააღმდეგ როგორ გაგრძელდება ახლა საოცრად დაბალი HP არც ეს არა კრეიზი არის ნახევარი HP-ზე 66 აქვს და ნახოთ ჯეჯეოთ ფრთხილად თამაშობენ და აქ შეიძლება შეხვდნენ ახლა ერთმანეთს მოწინააღმდეგეები, კონკრეტულად პირსკი, გენსკი კლავს პლასტოს, უნდა გავიდეს, რა თქმა უნდა გენსკი ქონდა პირსკის ქონდა ამაზე ინფორმაცია და აი 2-2 არიან დაჩენილები შეიძლება უკვე 58 წამი ძალიან ბევრი არის, აქ ფლეში აქ ახლა და ნუ კარგი ფლეში იყო და კარგად გამოიყენა კიდეც პირსკიმ, ვოლფიკა დარჩა მარტო. ახლა პირსკის -2 უნდა აღინიშნოს და შეიძლება ითქვას არაფერი გამოდის ახლა ფრთხილად თამაშობენ ორივე
გუნდი ფრთხილად თამაშობს ორივე გუნდი და ნელ-ნელა ორი-ერთი სიტუაცია ვოლფიკა შეეცდება თავისთავად კლასში, იმიტომ ფულის პრობლემა არ აქვს, არანაირი ეკონომიკური პრობლემა არ გააჩნიათ, მას შეუძლიათ იყიდან კიდე ორი რაუნდი. და აი გადის მოწინააღმდეგის ხარეს, პირსკი მოკლა ერთ-ერთი დარჩა უკვე, რომელიც მოწინააღმდეგი მეორე მოწინააღმდეგე ძალიან შორსაა პოზიციიდან. და ჩემს ეს არ არის გამართლებული, ნუ ყოფილიყო ახლოს გუნდებთან ერთად, რომ ყოფილიყო მასტრაფად გასვლა მოეხერხებინა. ენა. აი მეორე ფეიკი უკვე მობიზადებაზე დაინახა მოწინააღმდეგე, იციან ერთად 100% აქვს მოწინააღმდეგის HP, ნუ მოიგო Counter-Strike-მა, მაგრამ ნახოთ kills რომელი დადეს და ნეიომა აჭუპა. ეს უკვე არანაირი ფული არ მივიდა ვოლფიკას, დროის მერე მოკვდა, კარგად ითამაშა, P5-ის მოთამაშემ, კარგად დროულად რო თქვა აი გაწელა რა. დაიმალა დროულად, არასალა სროლა, არ იბრძოლა, არ გარისკა, არც იყო საჭიროება რისკის, უბრალოდ დაიმალე წყნარად დრო გავა მოიგე რაუნდი, მე შეგიძლია მოკლა. აქ სმოუქში შედიოდა, ვერ დაინახა მოწინააღმდეგე, წარმოდგენა არ აქვს, აი დანიშნეს და ვოლფიკა ხო. კედელს დაეჯახა სმოუქის გამო, იმიტომ სმოუქი არც თუ ისე კარგად წარმოდგენა არ ქონდა მოწინააღმდეგე სად იყო, ამავდროულად -1 შვენიერი ნეიონს აქვს 60 HP. კურიოზული მომენტი იყო ჩიჩის ეგონა სმოუკი ეკდო მინძზე მეინი იყო დაბლოკილი ამ სმოუკი და უნდა შესვლა შიგნით ამ სმოუკში და გასშესწრება მინძზე მაგრამ სამწუხაროდ დაეჯახა კედელს. ნუ პლასოს უკავია თავისი AWP და ნახოთ იმედი მაქვს რომ პერფექტ აივი მოახერხებს რამეს, იმიტომ რომ მე-14 რაუნდი ცოტა აღარ არის, აი ვოლფიკა გადააგდო ეხლა და ნახოთ რა მოხდება, ნუ პლასოს -1 პირსკიზე ვოლფიკა, ბრავო, კარგად ითამაშეს ბიჭებმა და მარტო კი. და მარტო დარჩა ეხლა ნეიონმა რაუნდებს ვერაფერს ვერ იგზავნის 5 კაცის წინააღმდეგ. ნეონს არანაირი საშუალება არ აქვს, იმიტომ რომ თამაში უმეტეს შემთხვევაში ჩაერთოს სიტუაციაზე, იმიტომ ხშირად გააქვთ ხოლმე ყოველ ჯერზე A, კარგი სპლიტით თან. ერთ-ერთი მინუსი ეს არის, სავარაუდოდ გამოსავალი იქნებოდა კარგი, რომ მიდლი გააკონტროლონ და არ მისცენ საშუალება იმისი, რომ გასპლიტონ A სპლიტით გააკეთებინონ. ჯობია მიდლი გააკონტროლონ, მიდლზე ის ორი კაცი ვინც შემოდის, ან თუ სამი იქნება. ის ორი ან სამი კაცი მოკლან ყველანაირად. და შემდეგ პლენტი დათმონ. ითამაშოს მანქანიდან მაგალითად ერთმა კაცმა, ორმა კაცმა დაიჭიროს მიდლი. მიდლზე კონტროლი უკვე ექნება, არანაირი საშუალება არ ექნება, რამე სპლიტი გაქვს მილენიუმმა, რომელსაც ახლა ამომჭ ხშირად უკვე მე რამდენი რაუნდია უკეთეს, მე-6 თუ მე-7 რაუნდია, მაგას უკეთეს და რა ვიცი. ვერნეტ ბოდიში მე-6 რაუნდი, მე-5 რაუნდია. სტაკი არის ახლა ეიზე. კარგი, საინტერესო იქნება 4 დეზერტი და 1 P250, მაგრამ ეს სტაკი გამოიცნო მილენიუმმა და პიტაპი გადაინახა. და ინახეთ გენსკის საოცრება, ნუ რა კარგად გაისროლა ეხლა თავისი დეზერტირით, დატოვა 4 მოწინააღმდეგე, 5-დან, მაგრამ რა თქმა უნდა გაუჭირდა. ძალიან გაუჭირდებათ ეხლა ამ რაუნდის მოგება, იმიტომ რომ დიფიუზ კიტი არ აქვს თავს მხოლოდ 4 დეზერტირი 1 P250. ნუ ფლეში და სმოუკი არის. აი კალაშნიკოვი მიპოვა პირსკიმ. ნიონი ისე გვიან გადმოდის ბომბლენტი იყო ამ დროს, რას ეძებდა იქ არ ვიცი. და აი ვოლფიკას კარგი გასროლა, უკვე 4-4-ზე არიან დარჩენილები, ვოლფიკას დაბლკილი, ვოლფიკას ტრიპკილი და როგორც იქნა საბოლოოდ მოკლეს და რატის დაბლკილი უკვე კარგი თამაში ვოლფიკას და რატის მხრიდან. რატი გამოდის დროულად, აკეთებს -2-ს, ნუ მათი დუეტი კარგად მუშაობს, ვოლფიკა აკეთებს პირველ -2-ს, ან -3-ს, მე რატი გამოდის, რატი აკეთებს დანარჩენებს. აბსოლუტურად გეთანხმები და ერთმანეთთვის ინაწილებენ. ახლოს არიან მაპთან ახლა მილენიუმი. ჩიჩი საინტერესო იარაღით ნოვა. ნოვა ძალიან მძლავრია ახლო მანძილზე. საინტერესო მართლა. ძალიან ძლიერი იარაღი, ახლო მანძილზე კარგი მინუსები გაკეთება შეიძლება ამ იარაღით. აქ ახლა ვოლფიკაზე ინფორმაცია არის, იმიტომ რომ გადმოხდა რა თუ გააკეთა ჩიჩიზე მინუსი. 4-4 კაცია. არიციან მეორე კაცზე უკვე ინფორმაცია არ აქვს უბრალოდ ფიზიკურად, იმიტომ რომ მოკლა ჩიჩი, აღარ გაიჩეკა, სმოუკში მალებოდა პირსკი და ძალიან კარგად დაიწყება, ძალიან კარგად დაიწყო უკვე სროლა, რატო არ ვიცი, AWP დააგდებინა უკვე კავაი მოკლა. -2 შეიძლება იყოს. სამის გაკეთება შეუძლია, რომ გაფიქროს ხომ სამი კაცზე. ინფორმაცია საით არის მოწინააღმდეგე, არ ვიცი. აი პირსკის საოცრება, ბრავო, -3 შეუძლია ეხლა გავიდეს პლასოს 9 აქვს. 2-1-ზე არიან და კარგი. პირსკი ძალიან კარგი ფლენკი ამ მომენტში. სმოუკში იმალებოდა, ბოლომდე დაიმალა თავისიანი მოკვდა, მასზე ინფორმაცია აღარ იყო. გააწარა ერთი კაცი მიდზე და წამოვიდა წრიულზე, ფლანკი დაიწყო. ბოლომდე მიყვა ხალხს, როცა დაიწყეს თავისიანება სროლა, შეეცადა უკვე დახმარებოდა თავისიანს და არ
შეექმნა ის სიტუაცია, რომ სამი ერთის წინააღმდეგ გქონოდა ბის კაც სიტუაცია და მაგრამ ამ მომენტში ზურგში არავინ გამოიხედა. მან ერთი კაცი დადინქა და ზურგს არავინ აღარ უკონტროლებდა. მოკლა AWP, მოკლა მეორე კაცი და ბოლოს საუზები დაამთავრა. და ძალიან კარგად ნეიდი ქონდა უკან და ნეიდი დაუტოვა გოლოვი. აქ დათის -1 ვოლფიკაზე და გათავზე პლასო და მარტივად მოკლა, ნუ დაზღვევა ასე რომ ვთქვათ. აქ უკვე პრისკი პირსკი ბოდიშით ისო და აქ ისე კარგად. ხო, ნუ არც ისე კარგად ნეო გადის და ნუ არა, კავაის კარგი თამაში და 3-1 არის დარჩენილი. 3-1-ზე და ეხლა გენო შეეცდება თამაშის დაბრუნებას. კი. და დაატრიალოს ეს თამაში ხა -3 ამ ადამიანმა. კიტი აქ შანსები 30%. არ ვიცი აქ ეხლა რო ეს გამართლებოდა, კაითებოდა. შეიძლებოდა აქ უკვე მithumetes 9 პლასტოს დარჩენილი, მეორე ტყვია აცილა უკვე წინააღმდეგეს, კიდე გადის და უკვე პლასტო კლავს. ხო, ნუ აცილა ძალიან მიტყვი, მაგრამ ძალიან საინტერესო მოძრაობა. კეთბოლის ერთი კაცი არ ვიცით ვინ იყო. უბრალოდ დახტონავდა, მგონი რატი, იმიტომ თანაუჭირავს მას მხოლოდ. 2-0. ნახვამდის. კარგად იყავით.